Սույդովից կանողորով մեծ խեյատքստան ինվորմացիով կամուշը բասեսարիս ախալի եկուսածես ոսոկաց ստեղստան էրդատ։ Կարդվումոնցնեք բամոցտաց խասեկտեմբերս թվիլի Սույդագեք միլմանի պեստացի եստանդակավ շիրավիտ մեր եշի գանցխադե բաշայի դանագանսխաչի ալմիշտուլի արում սարչևնը բլոկ մա բիդինայվանիշուլի քարտուլիոցնեբա թվիլիսիս մեր ես մի մարտա գապտխիլևիտ դա ացնոբարում շեկրեբիս ադամանի պեստացի իշասղեբ կանոնիս մեղտե մուխլիս պիրուելի պունկտիս տանախմադորի եթս 12-ից լիս 8-տաց խասեկտեմբերս օրիդան 8-տաց ամսաատ համդե թվիլիս շիրամդենի մի ադգիլդան կեգմավեն մանիպեստացի աստավիսուպլաբիս մոյդնիս մի մարտու Լեբիտա շեգրեբաս თავისუფლების მოედაზე 1 ოქტომბერს არის არჩევნები, შესაბამისად 30 სექტემბერს არჩევნების წინა დღეს აკრძალულია ყველანაირი აქტიური ქმედება. Ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ 29 სექტემბერს გავაკეთოთ ისეთივე ღონისძიება, როგორც ჰქონდა 27 მაისს თბილისში და ამით დავხუროთ, ასე ვთქვათ, ჩვენი საარჩევნო კამპანია. Საერთაშორისოგამჭირვალობა საქართველოს ნაციონალური მოძრაობის და გიგანასარიძის სტაჟარიმებას ითხოვს საერთაშორისოგამჭირვალობა საქართველოს გიგანასარიძის მიერ ნაციონალური მოძრაობისთვის ვიდეოკლიპის უსასყიდლოდ გადაცემას უკანონო შემოწირულობად მიიჩნევს და მხარეების სტაჟარიმებას ითხოვს ორგანიზაცია შესაბამისი რეაგირებისთვის აუდიტის სამსახურს მიმართავს ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა მუშაობს ამ თემაზე და ამ საკითხს ჩვენ გამოშვების მსვლელობისას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით მანამდე კი განცხადება გაკეთდა ნაციონალურ მოძრაობაში ნაციონალურ მოძრაობამ Arsamtorba organizacija Sakartvelo arikidebas mier momzadevuli klipis telekompaniya mekhre arse gantavsebase uari miiqo amis shesaqeb gantsqadeba nacionalebis spikerma Chiora Taktakishvulma gaaketa mis tmit ertyani nacionaluri mozraoba gamoixmovra Arsamtorba organizacija Sakartvelo arikidebas tsinadadebas da gadazqvida ertyani nacionaluri mozraobis sakhelit mekhre arse ganetavsebina am organizasiyis mier momzadevuli rgoli ჩვენთვის გასაკვირი იყო, როდესაც მეცხრეარხმა უარი განაცხადა იმ ვიდეო რგოლების განთავსებაზე, რომელშიც კრიტიკული პოზიცია იყო დაფიქსირებული მისი მთავარი მფლობელის, დამფინანსებლის ივანიშვილის მიმართ. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთადერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ არ განათავსა მეცხრეარხმა თავის ეთერში ჩვენს მიერ წარდგენილი ვიდეოკლიპი გახდათ ის, რომ ეს ვიდეოკლიპი კრიტიკულად აფასებდა მის მფლობელს. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის მზად აიტანოს ქვეყანაში თავისუფალი მედია. Martoni Gundi spikeri sam gantsxadebas tsota xnis tsin gamoixmovra metsxriarxis generaluri direktori Qaxabekavuri ჩვენ საშუალება გვაქვს ბექავრის კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. Მე ერთხელ უკვე გავაკეთე ამაზე განმარტება და მე მგონი აღარ არის უკვე ამის ასე ვთქვათ ამაზე აჟიოტაჟის ატეხვა საჭირო. მე ვთქვი რომ კეთილი ინებონ კანონის დაცვით მოიტანონ სარეკლამო რგოლი და მე ამას განვათავსებ ეთერში. თუ მათ არ აქვს პრობლემა რომ თავიანთ სარეკლამო კლიპს ერქვას თავიანთი სარეკლამო კლიპის სახელი, რომელიც არის მათი საარჩევნო კამპანიის ნაწილი, რომ მათ ნეგატიური რეკლამა გაუშვას, რა თქმა უნდა ეს არის კანონით დაშვებული, კი ბატონო, ოღონდ ის უნდა იყოს იდენტიფიცირებული და მასში კანონის წესით, კანონის დაცვით უნდა იყოს ამ საარჩევნო ბლოკის ან დასახელება, ან საარჩევნო ბლოკის ნომერი. Eutos Parlamento Asambleis delegatsiya Kartuli otsnebis ofisshi Sakartveloshi arsebuli politikuri situatsiyis gasacnobad imqopeboda. Amis shesaqeb koalitsiyis press-spikerma Maia Panjikidze ganasxada mis tmit stumbreb surdad moesminat taveri opozitsiyuri ძალის აზრი თუ როგორი ვითარება არჩევნებამდე 40 დღით ადრე. Panjikidzes informatsiya delegatsiyasdan ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა, რადგან ისინი დაინტერესდნენ ყველაფრით, რაც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლიდან დღემდე მოხდა. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, ჩვენი სტუმრები დაინტერესდნენ ყველაფრით, რაც მოხდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლის დღიდან დღემდე და ჩვენ მათ მივაწოდეთ დაწვრილებითი ინფორმაცია, არა მხოლოდ ზეპირად, არამედ გავატანეთ დოკუმენტებიც, რომლებიც სრულად ასახავს ყველაფერი იმას, თუ რაც განხორციელდა ქართული ოცნების წინააღმდეგ ოქტომბრიდან დღემდე. Cilës arqevno garemo da arsebuli situatsiya ganixileboda eutos წარმომადგენლებისა და საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის შეხვედრაზე. Გიგწერეთ წლის განცხადებით საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები წინას არqevno გარემოს შეისავლიან, მოგვიანებით კი არqevnebze დასაკვირვებლად eutos წარმომადგენლობითი ჯგუფი ჩამოვა. Eutos საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს საქართველოში გაეროს მისიას და უცხოეთაშორისი კომისიის წევრებს შეხვდება. Escolaperiarismo somos a develia etapim istatistrum que archenul tanakhlus chamo idesak mo didi misia eutosi talen magali donishemadgeloba prezidenti tavat asambleis viceprezidenti generalvorum divani da sakmod bevri da daturtuli shekhodra ikneva romelsets albat shemdegshi tavashtabetilevesh tavat gaaketeben gantsxadabas. Bolo eseti daskuna misia munda dados da es ari kompetenturi instituti romlis daskunas ყველა უნდა ვენდოთ, ყველა მოთამაშეები ამ წინასწარმეტყველის პროცესში. Ეხლა მიდის პროცესი, როდესაც ისინი ყოველმხრივ ინფორმაციას აგროვებენ. Მე ვფიქრობ, რომ ისინი დადებენ ესეთ ეგრეთ წოდებულ შეიძლება შვალედურ ესეთ რეკომენდაციებს ყველა არჩევნებში მონაწილე სუბიექტისთვის და მხარისთვის და ეს უნდა იქნას გათვალისწინებული ჩემი აზრით. ხელისუფლების უპატრუკე მცდელობების მიუხედავად ქართული ოცნება აუცილებლად გაიმარჯვებს. Ამის შესახებ კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. Მისი თქმით, შეხვედრაზე დიპლომატებს მკვეთრ ფერებში უჩვენა ყველაფერი, რაც ბოლო პერიოდის განმავლობაში კოალიციის გარშემო ხდება. ივანიშვილის განცხადებით, ელჩებთან იმ ფაქტებზე გამოახულა ყურადღება, რასაც ბოლო პერიოდის განმავლობაში კოალიციის მისამართით აქვს ადგილი. Elçeptan memkonda kanonyerebazde da imu kanonobebze saubari da zalian dadzabullat vachvenen rom raselodebyan da ratom khmasari iqven magram amaze tvat aksentebs kartul mediashi me ar mideda gameketebina ik teori faktebi mouqevi iseti rats tken gargat etsiti karaperi saidumlo ar qopila ubraut aksentebi gavakete gansxovebuli ertadeti sorisla mati aris rom saakashvilma gamoatsxados da gadadges ai es aris sorisla bodishi muikhados amde shetsnumebde amde kanondarghoebze da sashvaleba mises ქვეყანას რომ ნორმალური დემოკრატიული არჩევნები ჩატარდეს. Ბიძინა ივანიშვილი დებატებში მხოლოდ ხელისუფლებისა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერთან დაჯდება, ვანომერაბიშვილისა და დავით ბაქრაძის კანდიდატურას კი, რომელიც მმართველმა პარტიამ შესთავაზა, კოალიციის ლიდერი თავის საბრძოლედ არ მიიჩნევს. თუ მიხეილ სააკაშვილი შეთავაზებას დათანხმდება, ივანიშვილი მზადაა მას უკვე დაშვებულ შეცდომებზე ამ შემთხვევაში არის საუბრის და დებატები მხოლოდ ქვეყნის განვითარების გეგმაზე წარმართოს. Თუ სააკაშვილი უარს თითქოს კოალიციის ლიდერი თანახმად შეხვდეს მთავრობის წევრებს, არანაკლებ 7 და არაუმეტეს 12 კაციანი შემადგენლობით. ტელედებატების გამართვასთან დაკავშირებით ივანიშვილის გამოწვევას ნაციონალური მოძრაობა დღეს გამოეხმაურა ნაციონალების სპიკერის ჭიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, ვანომერაბიშვილი მზად არის მონაწილეობა მიიღოს დებატებში ბიძინა ივანიშვილთან. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ბატონი ვანომერაბიშვილი მზად არის მონაწილეობა მიიღოს ამ დებატებში და ჩვენ ძალიან დიდი მეც გამოვთქვამთ, რომ ბატონი ივანიშვილი არ გაექცევა ამ გამოწვევას, დადებითად გამოეხმაურება წინადადებას და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, რომელიც უკვე დადებითად გამოეხმაურა პარტიების წინადადებას, მიიღებს მონაწილეობას და დაუპირისპირდება საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ბატონ ვანომერაბიშვილს. Დღესდღეობით ვიცი, რომ ლიდერი არის სააკაშვილი, ხელისუფლებისაც და ნაციონალური მოძრაობისაც, კოალიციის ლიდერი გახლავართ მე, ვაცხადებ და ვიწვევ დებატებში და ვიმეორებ დღესაც. Ძალიან კარგად ვიცი, რომ ის მას ვერ შეძლებს, მას ამის საშუალება არ აქვს. Მე შემიძლია გაუვიოლო მას, რომ არც ერთ უხერხულ შეკითხვას ის რომ მას უამრავი შეცდომები აქვს ჩადენილი, ტელედებატებში მე არ დავუსვამ. Აი ამის გარანტიასაც ვაძლევ. და თუ მაინც ვერ მოვა და ამის ალბათობაც მაინც დიდია რომ ვერ გაბედავს და ვერ მოვა, ასეთ შემთხვევაში ის რომ მათ არ აყავს სხვა პიროვნებები და დავახასიათებს ეს ბაქრაძეს ახლა მე ანომერს არ უნდა წაუსვან და დააწერო შუბძეც კი ახლა ბაქრაძეს არ გამოვა ეგრე რომ ბაქრაძესთან დავიწყე დებატებში და ან ვანოს დავიწყე დებატებში არ გამოვა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ნაცნობობა გვაქვს და მე პატივს ვანოს ამდენჯერმე მითქვამს, მაინც არ გამოვა და არ მიიღებს, ამას საზოგადოება ვერ გაიგებს. მორაგბე გიარაფავა ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს. რაფავა დღეს ივანიშვილს შეხვდა და მორაგბეების სახელით მადლობა გადაუხადა. გარდა იმისა, რომ ხარს ბიჭერს და ძალიან დიდი ზარსულები და ძალიან მოყვარს ქართველებს, ჩვენი სახელმწიფო რეგიონი აი ამ საქმეში შეგვეხმარება და ჩვენს მომავალში ჩვენი სოფლის პროექტის განვითარებაში რომ ახალი ბაზარი გაჩნდეს. Ყველაფერი შეგახსენებთ რომ იწება ბაზრის შესაძლებლად. Ბაზარი უნდა იცოდე კარგად და იმის შესატყვისი პროდუქცია უნდა დაამზადო. აი ეს ზაობა უკვე ჩვენ გვაქვს კონკრეტულად დიდი ბრიტანეთის ფონდების ბაზარზე თურქეთს. ეს ძალიან სასიამოვნოა. Sogdiçi Nacional Meclisi Majorları Deputatobis kandidati Sami Grelozemos vanetis prokurori Roland Axalaya ikneba. Axalaya sogdidelebs tges parlamentis tamshdemare Davit Bakradze mtsarudgina Roland Axalaya mshagrebelebs mkhardacherisken moutsoda da dapirda rom isi arshevis shemtqoveshi qvola ojaghs metis argebeli ikneba. Roland Axalaya shinagan sakmeta ministris Bacho Axalayasa da tavdatsvis ministris moadgilis Data Axalayas mama Axalayas ardgenas tges sogdidis adgilobrivi mtavrobis tsarmomadgenlebis samushao saatebshi esrebroden Davit Bakradze majoritarebi khobsa და მარტვილში წარადგინა ხობში კენსკლავ გოდერძი ბუკია მარტვილში კი ნაული ჯანაშია იყრის თემას ჩვენი კორესპონდენტი პატა ლაგვილავა განაგზობს პირდაპირ ეთერში პატა გისმით დიახსასო Roland Axalaya-s უკვე ყოფილი ძალოვანი წარდგენა დღეს Narazhenis კრივის სკოლაში მოხდა. Ის სუბდიდელებს Დავით Bakhradzem Nacional-i მოძრაობის სიის პირველმა ნომერმა წარუდგინა. Bakhradzem სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ Axalaya-ის მთელი ოჯახი არის სიმბოლო იმ ცვლილებებისა, რაც ბოლო დროს ქვეყანაში მოხდა. Აღნიშნა Bakhradzem შეგახსენებთ, რომ Sami Grelozemos vannetis საოლქო პროკურორად Roland Axalaya უკვე 19 წელია, რაც Shaob Samkhnis განმავლობაში მას არც ერთ ბრალდებაზე არ უპასუხია, რაც მის მიმართ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდათ. Roland Axalaya-მ დღეს არ უპასუხა არც ჩვენს კითხვებს, ჟურნალისტების კითხვებს. Ჩვენ მქონდა მასთან კითხვები აბიძის საქმესთან დაკავშირებით და ასევე მალხაზ არქანიას საქმესთან დაკავშირებით, სადაც ოჯახის წევრები უშუალოდ Sami Grelozemos vannetis პროკურატურას ადებდნენ ხელს და ამბობდნენ, რომ ეს უწყება არ იძიებს ამ საქმეს, თუმცა დღეს Roland Axalaya-ს ჩვენს კითხვაზეც არ უპასუხია. Ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ როგორც Roland Axalaya-ს, ასევე Davit Bakhradzis კომენტარები, რომელიც გაკეთდა Narazhenis კრივის სკოლაში. ეს არის ჩვენი პირველი წარდგენა სამეგრელოში, ნაციონალური მოძრაობის პირველი კანდიდატის დასახელება სამეგრელოს რეგიონში და ვიწყებთ აქედან და ვიწყებთ იმით, რომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ზუგდიდის Majoritar deputatobis kandidatat vasakheleb baton Roland Axalaya. Adamians, romelis წლების manzilze emsakhureba tavis kveqanasas, tavis kutkhesats da tavis rayonsats. Roland Axalaya-s წარდგენა დღეს ზუგდიდში შეაფასეს დაიცავი საქართველოს წევრი კახამიქაია ამბობს, რომ Roland Axalaya-s კანდიდატურის წარდგენით ხელისუფლება ცდილობს რეგიონში Dalkın. Დაიცავი საქართველოს წევრი კახამიქაია დღეს ამბობს, რომ Roland Axalaya-s წარდგენით სამეგრელოში ხელისუფლება იმ შიშის გაგრძელებას ცდილობს და დათესვას, რომელიც უკვე წლებია ამ ადამიანმა სამეგრელოში შექმნა. Ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს სწორედ კახამიქაიას საუბარი მოვისმინოთ ეთერში. Roland Axalaya ასოცირდება ადამიანის უფლებების დარღვევასთან, უკანონო დაპატიმრებებთან. Ყოველგვარ ძალადობასთან, არჩევნების გაყალბებასთან. მე ვთვლი, რომ Roland Axalaya-s წარდგენა კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლებამ სრულად ამოწურა რესურსი და იგი დარჩა Roland Axalaya-ს და მისი კლანის ამარა. Roland Axalaya-s წარდგენის დროს ჩვენმა გადამგებმა ჯგუფმა დღეს ის პირები შენიშნა, რომლებიც სუბდიდის საკრებულოსა და გამგეობის თანამშრომლები არიან. Ისინი სამუშაო დროს იმყოფებოდნენ წარდგენაზე, პარტიის ერთ-ერთი ლიდერიც იმყოფებოდა Davit Bakhradzhe, აი ამ შეხვედრაზე. Ისინი ამბობენ, რომ მათ ადმინისტრაციული რესურსი არ დაუხარჯავდა, ეს არ იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. Ისინი უბრალოდ მოხდნენ შემთხვევით აი ამ შეკრებაზე. Ჩვენ ახლა ეს კომენტარები შეგვიძლია მოვისმინოთ, სადაც ჩაწერილი ყავს საკრებულოს და გამგეობის თანამშრომლები. სამუშაოდ მართველი წარდგენაზე და დოქტორბედოშა საკრებულოს წევრი კომისიის თავმჯდომარე ხართ ერთ-ერთის. განცხადება მქონდა Narazhenis მიწის დათვალიერებაზე ვიყავით. არა, აქ იყავით. აქ იყავი კი არა, მანქანა ვერ გავიარე და მანქანაში ვშდები და მივდივარ. აღწერაზე ვარ შენობის მოსული. შიგნითაც იყავით თქვენ და გარეთაც დაგაფეთეთ. არა. აღწერაზე ხართ მოსული, რის აღწერაზე? არ არის თქვენი საქმე, არ ვარ ვალდებული ანგარიშს შეგაბარეთ. Վիչանա ցլեփ Սամեգրելո Զեմոսայտիս Թավարի պրոկուրորի սպոսը Ռոլանդ Ախալաև ջերջերობით ու ցնոբիա, թუმცა დღეს գախտա ցնոբիլք իդევ სხვა დეპუტატების ვინაობა, ვინც ასევე ხობში და მარტვილში იყრიან კეს დავით ბაქრაძემ ხობსა და მარტვილში წარადგინა, ხობში გოდერძიბუკია, ხოლო მარტვილში ნაული ჯანაშია წარადგინა. Սոսո დღეს Դավիթ Բաքրաձის վիզիտի ამით ამოიწურა და ის თბილისში გაემგზავრა. Դիտված լոբար Ռոլանդ Ախալաևს արձգենիշ դետալებით պատալագուլավը საუბრობდა პირდაპირ եթերში ზუგდიდიდან. Կուտայիսի սակալակոս სასամართლო მამრჩევლის მოსკედვის պրალდებით დაკავებული կոալիցիա ქართული ოცნების წევრების პროცესი კიდევ ერთხელ გადადო. Სასამართლო მიზნად მოწმის გამოუცხადებლობა დაასახელა მოსამართლე ლევან თევზაძემ. Პროცესი იგივე მიზეზით 31 ივლისს გადადო. Მომდევნო სასამართლოს ხდომა 6 სექტემბერს შეინიშნა. გაგა აპროლაძე, მიშა მესხი და მიშა ამაშუკელი სამართალდამცავებმა მამრჩევლის მოსკედვის პრალდებით 5 ივნისს დააკავეს. Მათ წინასწარი პატიმრ Բաղուտ Միշիլի օրպիրոնებას Նինո Ղուրուասը და Կոբա Ջաբուասկի Սամասլարյանի ադմինիստրացიული ջարիմա Daigitha praldebis motsme, romelmas daadasturac inasergamodziebashi mitsebuli chveleba. Sak gakhilva agdeldeba 6 sektembers 15 saatse. Gramotivit medali. Adgan ver moxerta praldebis bier motsmeta tsarmodgena Zavkhulis gam. Დღეს სასამართლო პროცესი ეკითხებოდა მოწმის აღით ირაკლი მიქაბერიძე, რომელიც გამოიჩნდა, რომ იყო ნასამართლევი. Მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი რაც კი მოყვა, ქონდა დაზეპირებული ლექსივით ჩამოაყალიბა. Auditi სამსახური პარტიების შემოწირულობებზე და საწევროებზე ინფორმაციას 5 სამუშაო დღეში ელოდება. Როგორც უწყების განცხადებაშია, ნათქვამი ამას მოქალაქე და პოლიტიკურ გაერთიანების შესახებ კანონი ითვალისწინებს. Მათივე ცნობით დღეისთვის ფინანსური მონიტორინგის სამსახური პოლიტიკური დაფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით პოლიტიკური გაერთიანებისათვის 32 პირის მიერ შეწირული თანხების წარმომავლობის კანონიერების შესწავლას ახორციელებს. Რომელთა შორის 21 პირმა შემოწირულობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განახორციელა, 6 პირმა თანხა ქართულოს ნება დემოკრატიულ საქართველოს შესწირა. Ორმა პირმა თავისუფალ საქართველოს, სამმა პირმა კი რესპუბლიკურ პარტიას. Უწყების განმარტებით სახელმწიფო აუდიტის სამსახური მონიტორინგს მომავალშიც გააგრძელებს და პოლიტიკური სუბიექტების მიერ მიღებული შემოსავლების და გაწეული ხარჯების კანონშესაბამისობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობას უზრუნველყოფს. Თბილისის აპელაციო სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული შემოწირულობისთვის დაჯერიმებულთა სასამართლო პროცესი გაიმართა სასამართლომ დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის შუამდგომლობა მათ დაჯერიმებასთან დაკავშირებით. Ასევე ძალაშტატობა შემოწირველი 6 პირის პირადი ანგარიშებისა და უძრავ-მოძრავი ქონების დაღადაღების გადაწყვეტილება. Ადვოკატ შალვათ ადუმაძის განცხადებით საქმე საქართველოს სასამართლოში გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. ეს ხუთში ვეზე სამართლო მარტო ხომ პირდაპირ რასაც ჩვენ გავასაჩივრეთ აღნიშნულ გადაწყვეტილება დღეს აპელაცია მიმსჯენა ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება კვლავ ძალაში დატოვა ყოველგვარი არგუმენტების, საფუძვლების და მტკიცებულებების გარეშე. Სამწუხაროდ საქართველოში აღნიშნული გადაწყვეტილება აღარ გასაჩივრდება, მაგრამ აუცილებლად გავასაჩივრებთ საერთაშორისო სასამართლოში. Დამაყადაღეს დიახ, ამის გამო რომ არა ჩაკლეს რო კანონ დარღვევა, ჩემი ქმედება და რაში გამოიხატება, მაგათ მაიციანეს, იგი სხვა მარავინ. Იტნა ივანიშვილი მოუწოდებს ხელისუფლებას წარმოადგინოს თურაში დახარჯა მის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი. Კოალიციის ლიდერის განმარტებით ის კომპენსაციები, რომელსაც მთავრობის წევრები ურიგებენ სტიქიით დაზრალებულ კახელებს, არაადეკვატურია და ზარალის ოდენობას არ შეესაბამება. ივანიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს მის მიერ გადარიცხული თანხა, როგორც 19 ივლისს, ასევე გუშინ სტიქიის შედეგად დაზრალებულებს სრულად მოახმაროს. მისივე თქმით, თუ ხელისუფლება წარმოადგენს ხარჯდაღრიცხვას და იტყვის, რომ დამატებითი თანხებია საჭირო, იგი მზადაა კახიკალაძესთან ერთად ბიუჯეტში გადარიცხოს დამატებითი თანხები. ქართული ოცნების ლიდერი ეჭვობს, რომ ბიუჯეტში ჩარიცხულ თანხას მმართველი გუნდი წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსებისთვის იყენებს. ძალიან საეჭვოდ იმის შემდგომ, რომ 80 მილიონი გადავრიცხე, ყველა რეგიონმა მიიღო რაღაც ტრანსფერები, მილიონი, მილიონ ნახევარი და ძალიან გავს ფულსუნი არ აქვს გაგიგიათ ალბათ, მაგრამ ძალიან გავს, რომ მათ ბიუჯეტში მართლაც უჭირს, ძალიან ჩანს, რომ უჭირს ბიუჯეტს, უჭირს მათ, იმიტომ გაფლანგეს უამრავი თანხები და ამ ფულის დიდი ნაწილი თუმთლიანად არა გადარიცხეს და დაიწყეს რეგიონებში საარჩევნო მოსყიდვების განხორციელება. 1000 რაღაცას პირდებიან. Ზოგს მილიონი გადაურიცხეს, 6 მილიონი ნახევარი, ზოგან 500.000 გადარიცხეს და რაღაც ახალ დაპირებებს არიგებენ. Ალბათობა ძალიან დაბალია. Ეთილი ინებონდა ხალხს დაეხმარონ და აუნაზღაურონ დანაკლისი და ეს მოგონილი თანხები. რას ნიშნავს 1500 ლარი ერთი განმარტო? ან 1000 რას ნიშნავს, ან 300 რას ნიშნავს, საიდან მოიტანეს ეს ციფრები? ციფრები უნდა იყოს შესატყვისი ზარალისა. არ არსებობს ეს ხელოვნური ციფრები. და ამ ხელოვნური ციფრების დარიგებით, თანხის დარიგებით გამოდის და ისევ ყელყელაოს შენი პრეზიდენტი და ისევ ტრაბახობს. Prezident Saakashvili ka heqishti ki tazralebull mosakhleobas xuteba Mikhail Saakashvili lagodekhis rayonis Sofellelianshi mosakhleobas uqeshaqda. Mosakhleobisa da prezidenti Shakhvadris ka shkeba telekompania me-9 arsa da Info 9-asat surda, tundsa specialuri samsakhurების წარმომადგენლებმა ჟურნალისტები Shakhvadraze არ დაუშვეს. Სამართალდამცველებმა გადამღები ჯგუფი საგზაო მაგისტრალიდან გადაიყვანეს. Prezidenti Rochamoa mati tarmomadgeneli aravin ar gadmogzandi jallo. Aranairi provokatsiya. Press samsakhurda uqavishesa. Achenes dokument ra mat samis uqleba ra shevdi. Zidan gadmogzanda agitsi. Mogzandit gzidan gadmogzandi. Zidan gadabzand. Zidan erti tsami. Ache. Erti tsami. Ache. Era gigzalo. Qatso egri ar ari. Erti tsami ro unda gavashto. Zalian provokatsias momidixar. Aranairi provokatsiya. Press samsakhurda uqavshidi da gagtsemen. Gadabzandit gzidan და დარეკეთ საძებნელო. Გადავზანდით ძიდან ძალიან. Მინდოდა მოსვლა, მაგრამ ვერ მოასწარი. ასე მალე როგორც დავამეთქი, მე ჩემ გუნებაში ვიყავ. დავქმს. და მე მინდოდა ის თქმა, რომ ჩემი სახლი გადახადა. Დაუბრუნდებით კვლავ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოთხოვნას შეგახსენებთ არასამთავრობო ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობის და გიგანასარიძის დაჯარიმებას ითხოვს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გიგანასარიძის მიერ ნაციონალური მოძრაობისთვის ვიდეოკლიპის უსასყიდლოდ გადაცემას უკანონო შემოწირულობად მიიჩნევს პირდაპირ ეთერში თემას ნოდარ ჩაჩუა განაგზობს ნოდარ გისმენთ Diaxos sultotaknitsis საერთაშორისო გამჭვირვალობაში უკვე გაკეთდა განცხადება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ისინი ამბობენ რომ როგორც ნაციონალური მოძრაობა ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს არ იყიდება შემოწირულობის 5-მაგი ოდენობით უნდა დაჯარიმდეს. Საუბარია ვიდეორგოლზე რომელიც გიგანასარიძის ორგანიზაციამ დაამზადა შემდეგ ეს ნაციონალურმა მოძრაობამ გამოიყენა როგორც საკუთარი ვიდეორგოლი და ისე დაატრიალა სხვადასხვა სახის ტელეკომპანიებში. Სწორედ ამასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაცია ფიქრობს რომ ამით მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი დაირღვა ვინაიდან პროდუქტი რომელიც გიგანასარიძის ორგანიზაციამ ანუ იურიდიულმა პირმა დაამზადა იგი უსასყიდლოდ იქნა გადაცემული პოლიტიკური პარტიისთვის იურიდიულ პირს კი ეკრძალება ყოველგვარი შემოწირულობა და ამ სახის შემოწირულობა არასამთავრობო ორგანიზაციის აზრით არის უკანონო ჩვენ ამდენად ხედავთ ამაში კანონდარღვევას, რადგანაც საქართველოს კანონმდებლობით პოლიტიკურ პარტიას არ შეუძლია იურიდიული პირისგან ან ორგანიზაციისგან შემოწირულების მიღება. Ამ შემთხვევაში საქართველოს არ იყიდებას მიერ კონების გადაცემა, ანუ კლიპის სახით კონების გადაცემა უნდა ჩაითვალოს შემოწირულებად, აუცილებლად შესაბამისად, რადგანაც აკრძალულია იურიდიული პირის მიერ პოლიტიკური პარტიისთვის შემოწირულების განხორციელება ეს ქმედება ზოგადად უნდა ჩავთვალოთ როგორც უკანონო და თვითონ ეს შემოწირულება უნდა იყოს ჩასწრული როგორც უკანონო შემოწირულება ამ საკითხს არეგულირებს ასევე საქართველოს კანონმდებლობა და ამ შემთხვევაში ორივე მხარე როგორც შემოწირულების გამცემი ისე მიმღები უნდა დაჯერდეს 5-მაგი ოდენობით საერთაშორისო გამჭვირვალობა მოუწოდებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს დაუყოვნებლივ შეიცვალოს აღნიშნული ფაქტი და დაუყოვნებლივ იქნას მიღებული აღმკვეთი მექანიზმები, რაც შეეხება ჩვენ ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისში ვიმყოფებით და ველოდებით მართველი პარტიის მიერ საპასუხო განცხადებას თუ რა განმარტებებს გააკეთებენ. მართველ პარტიაში ამას ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ. Დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. Ახალი 6-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ჯაბა გაბიტაშვილის გარდაცვალების ფაქტს თავდაცვის უწყება ეხმაურება საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ყრმამწუხარებას გამოთქვამს. Რიგითი ჯაბა გაბიტაშვილის გარდაცვალების გამოდა სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. Მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სამხედრო პოლიცია აწარმოებს. Ამ ეტაპზე მთავარ ვერსიად თვითმკვლელობა განიხილება. შესწავლილი და შემოწმებული იქნება უბედური შემთხვევის ყველა გარემოება და დეტალური ინფორმაცია საზოგადოებისთვის გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. გარდაცვლილის სამხედრო მოსამსახურის დაკრძალვასთან დაკავშირებით ყველა საჭირო ხარჯს საქართველოს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს წერია თავდაცვის უწყების სპეციალურ განცხადებაში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. Ճարշիտրոյոն դելի դայղուպա գուշին ղամից նոբելի գաղթարոմ ծխետաշի գավուրկոյոլ վիթարեբաշի դայղուպացոյոն դելի 21-ից լիս ճաբա գաբիտաշուլի թավդացվի սամինիստրոպ դաղուպոլիս օջախս տելեփոնի թացնոբարոմ ախալգազրդամ թավի մոյկլա սա տելեփոնը զարի շեմդեկ դաղուպոլիս օջախս պիրիսպիր թավդացվի սամինիստրոս արցերտից արմամատգենելի արդալաբարակեբիա տախլոբիտ 4 საათის განმავლობაში დაღუპული წევანდელი ოჯახის წევრები პროექტურასთან იმყოფებოდნენ და ცხედრის ნახვასით ხოდნენ. Გარდაცვლილი ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და საეჭვო დეტალებზე საუბრობენ. Ծագերիս რაიონის სოფელ ოყურეში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა სერგო ხაბულიანმა მეცხრიარს მოსახლეობასთან მისი შეხვედრის გადაღების საშუალება არ მისცა. Ხაბულიანი აცხადებდა, რომ შეხვედრა შინაურული იყო და მეცხრიარს დაინფოცხრას გადაღების უფლება არ ჰქონდათ. კანდიდატის პროტესტის შემდეგ მას მხარი რამდენიმე ადგილობრივმაც დაუჭირა. Ამ შემდეგ გადამღები ჯგუფები არ დაუშვეს სკოლის ეზოში, სადაც კანდიდატი ადგილობრივებს ხვდებოდა, ასევე არ დაუშვეს სოფლის მოსახლეობის ნაწილის და კანდიდატის შეხვედრას კი ესწრებოდა ծაგერის საგრებულოს თავმჯდომარე მამუკა ლეთოდიანიც, რომელიც სოფელში სამსახურებრივი ავტომობილი ჩავიდა. Ახალმა მემარჯვენებმა სიის პირველ ნომრად და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე დაასახელეს. Როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის ერთერთმა ლიდერმა ფიქრი აჩიხრაძემ განაცხადა, ახალი მემარჯვენეები არჩეულ პოლიტიკურ კურსს არ შეცვლიან. მემარჯვენეებმა პოლიტიკურ ოპონენტებსაც მიმართეს და წინასაარჩევნო დებატებში მონაწილეობისკენ მოუწოდეს. Ახალი მემარჯვენეების სიის პირველი ნომერი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ხას უსვამ. Შესაბამისად, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატიც იქნება პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე. საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები ითხოვს იმას, რომ ყოველმა პარტიამ წამოწიოს თავისი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი როგორც წესი იყოს სიის ნომერი პირველი. Ჩვენ ამ ნორმას, ამ მოთხოვნას კლასიკური გაგებით პოლიტიკური პარტიისა, ევროპულ ნორმას ვიცავთ. Партия თავისუფალი საქართველოს კოალიცია ქართულ ოცნებას მოუწოდებს ხელი არ მოაწეროს პარტიათა ქცევის დეკლარაციას. Პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული თამაშის წესები გაყალბების შემდეგ ოპოზიციის პროტესტის პრევენციასა და დასავლეთის თვალში უკანონო პროცესების ლეგიტიმაციას ისახავს მიზნად. Თავისუფალი საქართველოს კოალიცია ქართულ ოცნებას მასობრივი საპროტესტო აქციების ორგანიზებისკენ, ხოლო ყველა რეალურ ოპოზიციურ პარტიას ამ აქციებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს. Партия თავისუფალი საქართველოს მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რომ გაემიჯნოს ბოკერიას დეკლარაციას, რომელიც ერთადერთ მიზანსაც წარმოადგენს ოპოზიციის პროტესტის პრევენცია არჩევნების გაყალბების შემდეგ და დასავლეთში ლეგიტიმაცია აქ მიმდინარე უკანონო პროცესების. Ნაცვლად ამისა, პარტია თulis, რომ უნდა დაიწყოს მწვავე საპროტესტო აქციები, სადაც თავისუფალი საქართველოს აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას. წინასაარჩევნო ვითარება განიხილებოდა ფოთში გამართულ შეხვედრაზე. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის პრეზიდენტს ლუის ნავაროს წინასაარჩევნო გარემოზე ინფორმაცია მიაწოდა. ნავარომ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა, ბესელიას თქმით კი შეხვედრის დიდი ნაწილი NDI-ის ივლისის კვლევის შედეგებზე დისკუსიას დაეთმო. Ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გააკეთა ლუის ნავარომ ჩვენი შტაბისთვის, რომელიც ეხებოდა კონკრეტულად ფოთის მოსახლეობის განწყობას. Რა ტენდენციებია, რა აწუხებს ფოთის ამომრჩევლს, რა არის კონკრეტული პრობლემები, რომელიც უნდა გადაიჭრას სწრაფად და როგორია განწყობა ზოგადად მოსახლეობის ფოთში. Ანუ ეს იყო კონკრეტული პრეზენტაცია ფოთთან დაკავშირებით. Ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვია ძიძიგურმა რუსთაველებს 19 აგვისტოს აქციაზე მისვლისთვის მადლობა გადაუხადა. Ძიძიგურის თქმით, იგი ამაყობს, რომ რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. მისი განცხადებით, კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი სახალხო დავალიანებაზე ზრუნვა იქნება. ძიძიგურის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ვეტერან მეტალურგებს სახალხო დავალიანების მოგვარებას დაპირდა. მან ცესკოს მიერ ქართული ოცნების კუთვნილ საარჩევნო ნომრის შეცვლაზეც ისაუბრა. პირველ რიგში მადლობა მინდა მთელ რუსთავს მოახსენო, ვინაიდან დიდი რაოდენობა რუსთაველების მოვიდა ბიზნაიონში შეხვედრაზე, მიამაყება, რომ ამ ქალაქში ვარ მაჟორიტარობის კანდიდატი, ამ ადამიანებთან მომიწევს მე ჩემი საქმიანობა არჩევის შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ, რომ არჩევაზე, ესე იგი, რუსთავი მიიღებს სწორგადაწყვეტილებას. Oqaxhisevrebi mandrumde aritsyan kurdobis tishtapatimrebuli Goris rayonis Sopel-Arbos mtsxovrebi paatakapanadzis adgilsan qopeli. Oqaxhisevrebis tmit kapanadze ghamis 12-is nakhavarzde megobris takhlidan gamovida. Igi samokaloko formashi chatsxulma pirebma mankanashi chasves oqaxma amanbidan meore dghe shaitqoro igi dakavebulia da Gugutishvelevis sakonlis kurdobashi edeba brali. Arboshi dakarguli sakonlis tasqeba adgilobribebma areperitsiyan isini ambobben rom Gugutishvelevis oqaxshi pirutqi ar daukargavt. Am bashkësh me marrë shemotavazeba ro policia i barrevda da geuvnavda ro tu rame daikargos ithanampshrovle mara es ar iqo iseti bavshi rats tavdebit gamovida mis mere imashveboda eridebuda qvelanai sakhdan gasvlasets ki eridebuda es dakhlobit egre 11-ის ნახევრიდან 12 საათამდე ეზოდში ვიყავი ჩამოსული და დასაძინებლად ავდიოდი რა და აი ამ მომენტისთვის უკვე აივანზე რო ავედი იქვე ახლოდან იქ მაღაზია ჩვენ გვერდზე და იქ მომესმა იქიდან წამოსული იყო ეთყობა უკვე ეს ბავში ამისი ხმა რო დალევ აღარ მინდოდა უკვე რა და სახში მივდივარო და ახლა ვის დაელაპარაკა ეგ და როგორ დაელაპარაკა ვერ გეტყვით მათიმარში ხმა ვერ ნახავთ ქალბატონო მაგრამ ის ჩვენება შეუტანხმდები ხელმძღვანელობას და გეტყვით Kutaistis istoriul Lubanshi Gapanovis kuchaze ugzoobis gamogadadgileba jirs. Tazyanebuli gzis gamo kuchis mtsxovreblebs sastrapo dakhmarebis mankanebis da taksebi uarseobnebian. Mosakhlebeba ambobs rom titmartvolobas dakhmarebistvis berjer mimartes tundza უშედეგოდ. Kutaistis ertert uzveles da istoriul Lubanshi ugzoobis gamo uqo pexit gadaadgilebat jirs. Gapanovis kuchis mosakhlebebam problemis mosagvareblab adgilobreb titmartvolobas araertkhel mimarta tundza უშედეგოდ. Pirdebyan gagiketebto da ar gagviketes es gza. Ramdegelbe gantsxadeba shevitanet. Ver gagiketebto ar akharto byudjetshi. Rodis chaksvamen byudjetshi erti gagvagebio. Mosakhlebeba ambobs rom dazyanebuli gzis gamo sastrafo dakhmarebis mankaneksa taksebs kuchaze asla uchirt da khshirat momsakhvoreobaze uars ambobben. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, როცა ვანდაბაით მოწვი სამთარში, მეზობლებთან ვერ გადავდივართ. აი მართლა თუ არ შეიძლება ალინკები ერთმანეთთან ტელეფონები თუ რეკავთ, რა ის აი 15 წელი აქვს, პირდებიან და ვერ ვეღირსეთ მაგამავს. არ გაღვარსადენები, არ გვიკეთებენ ამ გზას. ახლომანძიზე აგე რო დააგეს, იგი რა ქვია, ასფალტი გადასატოვებელი იყო ეს. მიცვალებულიც ვერ აგვიყვანია, სასწრაფო ვერ მოდის, ტაქსი არ ამოდის, რა ვქნა, ძალიან გაჭირებულ მდგომარეობაში ვარ. Gapanovis kuchaze erti martmadidebuli ტაძარი და ორი სინაგოგა. Მოუწესრიგებელი გზის საფარი იქაურობის დასათვალიერებლად მისული ტურისტების გაოცებას იწვევს. Აქ არის ტურისტული ზონა, დადიან ებრაელები ჩამოდიან საზღვარგარეთიდან და ვერანაირად ვერ ახერხებენ ამ გზაზე ამოსვლას. Ამოვიდნენ ამისი და დამელაპარაკენ, შემოვიდნენ კარებთან, როგორ ცხოვრობთ აქ საერთოდ საქართველოში ასეთ გზაზე. Kutaistis meris kethilmotsqobis samsakhulis khelmzgvaneli Levan Ჭანჭალეიშვილი ambobs rom Gapanovis kuchaze sarehabilitatsion samushavebbi male daiqeba. Baktelazde khalakis psotneva mushaobda qresamsakhos daukavshebit da mogagbitsit kuchazis chamonatvat sadats ketheba gzeri. Kutaistis meris kethilmotsqobis samsakhurshi reabilitatsiis daწყების tariqs არ აკონკრეტებენ. Ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ინგა გრიგოლია მოსახლეობაში შეხვდა. Შეხვედრა მუხიანში დევნილების დასახლებაში გაიმართა. Შეხვედრაზე დასახლებაში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. გრიგოლია მოსახლეობას მათი წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და სოციალური საკითხების მოგვარებას დაპირდა. დევნილების თქმით, მათთვის ძირითადი პრობლემა დაუკანონებელი ბინები, წყალი და გაზია. გრიგოლია მოსახლეობას მათი პრობლემების საკრებულოს ხდომაზე განხილვას დაპირდა. ერთი წელზე მეტი აქვს ცხოვრობდა გზა არა გვაქვს ინფრასტრუქტურა არის მთლიანად მოშლილი ფეკალურად იღვრება ეს წყლები სასმელი და კანალიზაციის წყლები უერთდება ერთმანეთს ნუ არავისგან არანაირი ყურადღება ჩვენ არ გვაქვს მიღებული არ შეიძლება რომ დევნილები იყვნენ ამ მდგომარეობაში სასწრაფოდ უნდა მოხდეს მათთვის სახლების დაკანონება და ამ დაპირებების კვალდაკვალ ჩვენ გავაცანით ამ ადამიანებს ჩვენი საარჩევნო მთავარი შეთავაზებები სამართლიანი ტარიფების შესახებ და ასევე ძალიან ცნობილი თქვენთვის სლოგანი ბავშვებს განათლება, მშობლებს დასაქმება და მოხუცებს, რომლებიც აქ მრავლად ცხოვრობენ, დაბასებენ. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ქვემო ქართლის რწმუნებულთან დავით გირგიტაძესთან ერთად და მარნეულის გამგებელ ზაზა დეკანოიძესთან ერთად ბოლნისის რაიონში სტიქიის შედეგად დაზრალებულ თამარისის თემის კუთვნილი სავარგულები დაათვალიერა. მერაბიშვილი მარნეულის მოსახლეობას შეხვდა და სტიქიის შედეგად მიღებული ზარალის დათვლის პროცესს დაესწრო. პრემიერმა მოსახლეობას განუცხადა, რომ უმოკლეს ვადაში შემუშავდება გეგმა, რომლის მიხედვითაც სტიქიით დაზრალებული 180 ოჯახი რამდენიმე სახის დახმარებას მიიღებს. ვანო მერაბიშვილის განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კანონმდებლობა წინასაარჩევნო პერიოდში taurubas. Sasholebas sakhmtsipo byujetchi tslulebeb shetani suplebas aradzlevs taurubas raionis gamgebeltan ertat qvala sasholebas gamoiqeneb tazralebuli mosakhlebis dasakmaneblad. Çun gak eset situasiya ixhla rom byujetchi tslulebas ver vaxtent imis gamo rom Kanuni gugzalaus da archivnebis ssenari magram çuen gamonakhot sasholebas resursebs gamgebeli getqvit qolapers Ras rogor gavaketebti. Sqadasqva tipis dakhvalebas gavtsevt. Visats ra problemebi ak ase chamovtset da problemis mikhoit gavlit. Tu ramis gadarchena sheyleba 1-2-5% tso gadarches, is 5% gadavorchina. 7 saati ikneboda ase sagamvosi, ro tsamovida tidzali setva. Titkmis mains 1-5%-mde gagzelda am setvis vithareba. Գումարովա ძალიან ծուզած շեիքնա դազիանտա ყველაფერი 35 წლისավոր ასეთი სეტყვა მე არ მახსოვს ამ ხნის განმავლობაში 1-20 წუთი მოდიოდა ძალიან მაგარი სეტყვა რომ 100%-ით გამინადგურა ჰექტარ ნახევარზე მქონა პამინდორი და საერთოდ იქიდან თუ რამეში სატომატეს თუ მიიღებს და გამოიყენება Sashkhareshi Berayivanishulis koncertistvis mzadeba მიმდინარეობს სტილიდან ახალგაზრდების ჯგუფი Sashkhareshi გადაადგილდება და მეგაფონის საშუალებით ადგილობრივ ბერას კონცერტზე ებატიჟება. Ისინი საინფორმაციო ფლაიერებს არიგებენ Berayivanishvili 23 აგვისტოს საღამოს 8 საათზე Sashkhareshi Chikhura სტადიონზე პირველ სოლო კონცერტს გამართავს. Კონცერტები საქართველოს სხვა ქალაქებშიც იგეგმება. Წახვალთ კონცერტზე? Კი, ჩემთან სწავლობდა კლასში, ჩემთან იყო იჯდა. Ჩვეულებრივი ბავშვი იყო, ძალიან თბილი, მოსიყვარულე. Იმას ვერ იტყოდი, რომ ის რაღაცა მდიდარი იყო და ზემოდან გიყურებდა. Ეგეთი რაღაცა არ შეგვიმჩნევია, არასდროს ძალიან მეგობრული იყო. Გამშობას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ სირიაში ცნობილი იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს 45 წლის მიკა იამამოტო ალეპოში შეერაღებული დაპირისპირების შედეგად დაიღუპა. Გავრცელებული ინფორმაციით რეპორტერი სამთავრობო ძალების ტყვიას ემსხვერპლა სირიამდე ჟურნალისტი მსოფლიოს სხვა ხელწერილებში მუშაობდა. Mika Yamamotos mshoblebit telefonit samdzimarს იღებენ. Სირიიდან შვილის ცხედარი ჯერ არ ჩამოუსვენებიათ. მისი დაღუპვის შესახებ მათაც იციან, რაც მედიაში ვრცელდება. Mika Yamamoto სირიაში კონფლიქტის გასაშუქებლად მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. Azutaka Sato ჟურნალისტებს მეუღლე ჟილეტში ნატყვიარს აჩვენებს და მომხდარის დეტალებს იხსენებს. So, she's a woman. So Mika Chemgan marginu 2-3 metrshi imqopebeda, rodesats moulodnelad 20-30 metris distantsiidan cetsxli gagikhsnes. Instinkturad martsxniu gaviketsi ukan rom movikhede Mika arsat chanda. Cetsxlis shetsqvetamde me ambokhebtan erdad tavs shenobis bolo sartuls uaparebdi. Moguyanebit Mikas tsxedars savad qoposhi mivageni. Rogor jurnalistebi chven qoveltvis vtstilobt tsinahazze viqot, rom soplios davanahot ra tsxdeba Siriashi. Es chveni pasukhizmgeblobaa. Yaponel jurnalistebtan ertad 2 arabi Kolegats imqopeboda mat Turketshi უსაფრთხოდ გადასვლა მოახერხეს. Kali jurnalisti Mika Yamamoto Siriyis თავისუფალი არმიის წარმომადგენლებთან გადაღებაზე იმყოფებოდა, როდესაც ორ მხრივ სროლის დროს სასიკვდილოდ დაიჭრა. Მის ოჯახს ღრმა მწუხარებას უცხადებთ. სირიაში იაპონელი ჟურნალისტის დაღუპვის ეს პირველი შემთხვევაა. თებერვლის ბოლოს ჰომში საომარ მოქმედებებს ამერიკელი და ფრანგი რეპორტიორები შეეწირნენ. არასამთავრობო მედია ორგანიზაციების მიხედვით, სირია ჟურნალისტებისთვის სამუშაოდ ყველაზე სახიფათო ადგილია. კონფლიქტის გაშუქებისას წელს მედიის 8 წარმომადგენელი დაიღუპა. Barak Obama oficialur Damaskos aptkilebs kimiyuri yaragi ar gamoiqenos inaugdag shemtqoveshi Washingtoni konfliktshi charevas ar gamoritsqavs. Sheertebuli shtatebis prezidentma 7 saxshi gamartul briefingze ganatsqada. Obamas tmit kimiyuri yaragis gamoqenebis shemtqoveshi konflikti Siriyis sazrvebs gatsdeba. $82 million I believe so far. This point not Am dromde Siriashi samkhedro charevits brzaneba ar gamitsia, magram kimiuri yaragis shesaheb kritikuli sakitxi, rats tqvens amocherit mkholod Siriyis shida sakme ar aris, aramedi giexeba regionshi tqvens mokavshirebs, mat shoris Israelsats. Ver daushebt kimiuri arsenalis ukontrolobas, Asadis režimits da konfliktis meore mkharets mkapiod gavaptqilet, rom tu shevamchnebt kimiuri yaragis gadatanas an gamoqenebas, es gaxteba tsiteli khazi, rasats shesadzloa kolosaluri shedegi moqves. Kievshi uzdanais sasamartlosdan Yulia Timoshenkos მხარდამჭერების აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები ყოფილი პრემიერის გათავისუფლებას ითხოვენ სასამართლო მექს-პრემიერის განაჩენის გასაჩივრებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება დღეს უნდა მიიღოს. Დაცვის მხარე Timoshenkos წინააღმდეგ აღზრული სისხლის სამართლის საქმის დახურვასა და მის გამართლებას მოითხოვს. საქმე ეხება 2008 წელს რუსეთთან გაფორმებულ გაზის ხელშეკრულებას, რაც მოსამართლემ Timoshenkos სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაში ჩაუთვალა და 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Japonisë dhe Სამხრეთ Koreisë უთანხმოების პარალელურად დაძაბულობა სეულსა და ფხენიანში შორისაც მატულობს. Სამხრეთ Koreashi ანტიტერორისტული წვრთნები ჩრდილო Koream გააპროტესტა. Სავლებაში ამერიკელი სამხედროების მონაწილეობენ. Somali Sakhali parlamenti qaws oras 11-ma deputatma Sazeimo Pitsiuko dado kveghanashi dasrulda droebit imtavrobis khangzlevi gardamavali periodi. Sazeimo qonisieba detakalak Mogadishu saertashoriso aeroportshi shedga mighebuli iqo usaptkhoebis uprecedento zonebi. Aeroportis shenobas jari da politsia ertoblivad itsavda. Tseremonias qolo politikuri lideri mat shoris gardamavali imtavrobis prezidenti Sharip Sheikh Ahmedits esreboda. O yara khilaf dhexdooda ka dhashay beelaha kentay inay dib u dhacdo marka muddadii iyo waqti Euroskrizisma Latvia da pikra sheuvertdes tu ara saerto europol valutas kveqnis finasta ministris gantsxadebit Eurostan miertebis sakitx aqlom momavalshi euros gacliti kursi gadazgvats Latvia Eurostan miertebas 2014 წლიდან გეგმავს Ну, ман грот 5%. Латвия სურს ევროზონის სტაბილურობა და უემხრობით საბიუჯეტო დისციპლინას. სამწუხაროდ ევროპაში რეცესიის შეჩერება ვერ ხერხდება. Თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ლატვია მზად არის ევროპის ერთიანობა დაიცვას. Venezuela-s ციხეში ბუნდს სოციოპატი მარიამ სხორპლა გარდაცვლილია პატიმრის ნათესავით, რომელიც არეულობისას ციხეში იმყოფებოდა. ბუნდის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. პატიმრების ახლობლები და ნათესავები საპატიმროსთან შეიკრიბნენ და დაშავებულთა მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. Მხოლოდ გასულ წელს Venezuela-s ციხეებში არეულობას 500 პატიმარი შეეწირა. Არ ვიცი ჩემი შვილი ცოცხალია თუ მკვდარი ციხესთან მივედი რომ გავიგოთ რა მოხდა ციხეში. Რამდენიმე საათია უშედეგოდ ვითხოვთ ციხის ადმინისტრაციისგან ინფორმაციას დაშავებულთა შესახებ. Meksikashi qopiti da organizebuli kriminali urtules problema drcheba katastrofas agzevs mskhverplis raodenobats, xolot gasul quiras Acapulcos turistul zonashi politsiam 16 gardatsvlili ipova. Meksikis prezidentis Felipe Calderonis mier narkokartelebis tsinagdeg zomebis gamkatsrebas narkomovatsrebma zalodobis akhali talvit upasukhes. 2006 წლიდან დანაშაულს 55000-მდე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Moskovshi alkoholur sasmelebze sareklamo kanoni mkatsrdeba alkoholuri sasmelebis mokhmarebis shemtsirების miznit aigzala satelevizio da garereklama. Jandatsvis msoplio organizatsiis snobit ruseti alkoholis mokhmarebis kritikul zgvarzea da qoveli mekhute ადამიანი alkoholizmit ighubeba. Mosakhloba ki miichneps rom sareklamo shezghudva alkoholis mokhmarebas ver sheemtsirebs. Kanonis gamkatsreba shetsdoma rusi khalqi choulebisamr gaagrzeleps alkoholis mighebas miughedavot imisa reklamas agrzalaven tu ara. Pirikit, alkoholis moqorvleblebistvis reklamis agrzalvas aranayiri mnishnveloba ar aqs. Kulturis siakhlebbi gonioshi festivali ghamis serenadebis me-4 sezoni ixneba. Festivalis parklepshi sakartvelos misi utsleli samkhotro khalqzgoneli gamochenili kartveli mevioline Liana Isagadze etsvia. Sakartvelos bankis sataofisis sapres konferentsio Darbasshi dges festivalis organizatorebma preskonferentsia moatsqvos, სადაც jurnalistebs informatsia agonistebis gandrigisa da მონაწილეების შესახებ მიეწოდეს. Ღამის სერენადებში მუსიკოსებთან ერთად მონაწილეობას პანტომიმის თეატრის მსახიობებიც მიიღებენ. და ეს უკვე დაგება თეატრში და ამსკოლა აკადემია. აქტრიალებს დიდი შემოქმედებით მუხტი ეს არის სწორედ ის, რითაც იზიდავს იგი მაყურებელს და რისთვისაც ყოველწლიურად მაყურებელი ელოდება ამ ფესტივალის დაწყებას. Წლევანდელი ფესტივალი ეძღვნება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრებიდან 35 წლის თავს, რაც ჩვენთვის დიდი პატივია. Ол წელს სხვადასხვა სოლისტებს ვადიებ და სხვადასხვა მუსიკა იკრება რუსულ. Წელს იქნება ძალიან საინტერესო იმხრივ პირველ კონცერტს მაგალითად დირიჟორებს ვერბიცკი და მასთან ერთად სოლისტად დაუკრავს ანდრეი გავრილოვი, რომელიც არის თემსოფლიოში ძალიან გათვლილი გენიოსი პიანისტი. 20 წლის წინ აღმოჩენილი ლეონარდო და ვინჩის დაკარგული ფერწერა $192 მილიონად შეფასდა. ხელოვნებათმცოდნე რობერტ საიმონმა გენიალური მხატვრის ხელწერა ამოიცნო და ექსპერტიზა ჩაუტარა. სალვატორ მუნდიას ეწოდება ნამუშევარს, რომელიც საფრანგეთის მეფე ლუი მე-12-მ ლეონარდო და ვინჩის 1506-1513 წლებში შეუკათა. მოგვიანებით ნახატი ბეკინგემის ჰერცოგმა აუქციონზე შეიძინა, შემდეგ კი ტილოს კვალიკრება. ფერწერა 1900 წელს კვლავ გამოჩნდა და ის ბრიტანელმა კოლექციონერმა სერ ფრედერიკ კუკმა შეიძინა. 1958 წელს კუკის თავმჯდომარე მავლებმა იგი 45 ფუნტ სტერლინგად გაყიდეს. Discovered that the image had been very popular. Ხელოვნების ნიმუშების გამოყენა თვალეჩი ეს უცნაურია რუსეთის ქალაქის ჟევსკში გაჩნდა ქალაქის ცენტრში მდებარე საზოგადოებრივ თვალეჩი ხელოვნების მუზეუმი გაიხსნა. Პირველი გამოყენა ადგილობრივი ცნობილი მხატვრის სერგეი ორლოვის ნახატებს დაეთმო. მუზეუმ თვალეჩის შესასვლელად ორგანიზატორებს დამატებითი გადასახადი არ დაუწესებიათ ორმაგი ფუნქციის შენობაში მოსახვედრად მსურველებს კვლავ თვალეჩის შესასვლელი საფასურის 10 რუბლის გადახდა მოუწევთ. Este cuadro este es bolo información, Jalipirda Pireta Shitz, gracias a todos.